მე მინდა სამდივნოს ვთხოვო, რომ ბატონ ზურა აბაშიძეს, თბილისის საკრებულოს თავმჯდომარეს სთხოვოს დარბაზში შემობრძანება და შეუდგეთ მუშაობას. ბატონო ზურა, მოგესალმებით, გთხოვთ დაიკავოთ თქვენთვის განკუთვნილი ადგილი. პირველ რიგში დიდ მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის. ჩვენ ასეთი მეთოდით მუშაობას გთავაზობთ. პირველ რიგში პროცედურას დავიცავთ, შემდეგ მოკლე ვიდეოს ვაჩვენებთ, განსაკუთრებით ახალგაზრდებს, სადაც თქვენ ხართ ასახული იმ მდგომარეობაში, რა მდგომარეობაშიც 2009 წლის 15 ივნის ჩაგაგდოთ მაშინდელმა ხელისუფლებამ, როდესაც თქვენ აბსოლუტურად მშვიდობიანად აპროტესტებდით სააკაშვილის რეჟიმის მმართველობას და იმ კონკრეტულ დღეს რას აპროტესტებდით, ამაზე უფრო დეტალურად შემდეგ ვისაუბრებთ და ვიდეოს ჩვენების შემდეგ უკვე გთხოვთ, რომ თქვენ თავისუფალი თხრობის რეჟიმში გითხრათ, როდის და რის მერე ჩაერთეთ სააკაშვილის რეჟიმთან ბრძოლაში, როგორც ოპოზიციონერი პოლიტიკოსი და რა ხდებოდა 2009 წელს დიღომში მთავარ სამმართველოსთან 15 ივნის და რატომ დაგესხნენ თავს, ვინ დაგესხათ თავს და როგორია დღეს აქედან გამომდინარე თქვენი ჯანმრთელობის მდგომარეობა. პირველი გაფრთხილების ფურცელი თქვენს წინაშეა, თქვენ მოასწარით, ვიცი რომ სამდივნოსთან ერთად გაგევლოთ და განგეხილათ ის. აქ წერია ის მარტივი ნორმა კანონმდებლობიდან, რომ ჩვენი კომისიისთვის განზრახ-ცხვახს და განმარტების მოწოდება, ასევე კითხვებზე უარიან პასუხისთვის თავის არიდება ისჯება სისხლის სამართლის წესით და ამის დასტურად გთხოვთ მოაწეროთ ხელი, შემდეგ ვნახოთ ვიდეო. მადლობა. ჩავრთოთ ვიდეო თუ შეიძლება. პოლიციის სამმართველოსთან მომხდარი დაპირისპირების დროს ადგილზე იმყოფებოდა დავით გამყრელიძე და ზურა აბაშიძე. ალასანიას გუნდის წევრს ჩხუბის დროს ცხვირი გაუტეხეს. მას ტვინის შერყევაც აქვს. აბაშიძე ღუდუშაურის კლინიკაში გადაიყვანეს. და ხარი დაგვეჭირა ახალგაზრდები მარტო არ ყოფილიყვნენ და გამოვარდნეს ხელკეტებით და თავს საიდან გამოვარდა? უკანა მხრიდან პოლიციის უკანა მხრიდან გამოვიდნენ და თავს დაგვასა და უმოწყალოდ დაგვიწყეს ცემა რა ახალგაზრდების და ჩვენი პოლიტიკური ლიდერების. ტვინის მხრივ ესეთი სერიოზული დაზიანების ნიშნები ვერ აღმოუჩინეთ. ცხვირის ძვლები აქვს დამტვრეული და კანქვეშა ჰემატომები და ჰემოსინუსიტი აქვს. ანუ ამ ეტაპზე აი თავის ქალის გამოკვლევით რა შედეგებიც მივიღეთ, ის სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. ბატონო ზურა, ეს არის ის მძიმე დღე, როდესაც ჩვენ ყველამ ტელევიზიით ვინც იქ არ ვიყავით, ვიხილეთ თუ როგორ დაგესხათ თავს ხელკეტით შეიარაღებული პოლიციელების ჯგუფი. მოდით თავისუფალი თხრობის რეჟიმში თქვენ გვიამბეთ თუ როგორ ჩაებით ბრძოლაში, პოლიტიკურ ბრძოლაში, რა ვითარება იყო ქვეყანაში და როგორ მივედით 2009 წლის 15 ივნისამდე და რა მოხდა ამ დღეს, გთხოვთ. მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის კომისიაზე. ვეცდები მაქსიმალურად აღვიდგინოთ ეს პერიოდი, ვინაიდან უკვე გუშინ ზუსტად 16 წელი შესრულდა იმ დღიდან, ახლა რა კადრები ჩვენ ვიხილეთ. მაგრამ სანამ ამ კონკრეტულ ფაქტთან დაკავშირებით მივალთ, უნდა დავიწყოთ ალბათ მოყოლა იქიდან რა პოლიტიკური ისტორია გააჩნია ამ პროცესს, რატომ მივედით აქამდე და რა იყო ჩვენი მიზანი. იცით რომ ჩვენ მეგობრებთან ერთად ირაკლი ალასანია და რამდენიმე ადამიანმა, რომელსაც გადაწყვიტეთ პოლიტიკური საქმიანობა უფრო აქტიურად გაგვეშალა ქვეყანაში, ეს დაახლოებით 2008 წელს დაიწყო ჩვენი ესეთი ჩანაფიქრი, შემდეგ ჩამოყალიბდა ესეთი პოლიტიკური გუნდი, რომელსაც ერქვა ირაკლი ალასანის პოლიტიკური გუნდი, შემდეგ ეს გუნდი გარდაიქმნა პარტიად, რომელსაც ეწოდა თავისუფალი დემოკრატები. მანამდე ასევე ჩვენ გქონდა მჭიდრო კონსულტაციები, რომ გაგვეხსნათ ფართო მასშტაბიანი ფრონტი სააკაშვილის წინააღმდეგ, რა თქმა უნდა ეს ამის წინაპირობა იყო 2007 წლის ნოემბრის მოვლენები, შემდეგ არჩევნები, შემდეგ უკვე საქართველოს-რუსეთის ომი და ბუნებრივია უამრავი დანაშაულებრივი ფაქტები, რომელსაც ჩვენ ვაკვირდებოდით და ამის მიმართ საქმოთ როგორც მოქალაქეებს, როგორც ამ ქვეყნის შვილებს ქონდა ძალიან დიდი პროტესტი და ბუნებრივია ამან გამოიწვია ჩვენი პოლიტიკაში აქტიური ჩართვა.
რა თქმა უნდა, ჩვენ დავიწყეთ კონსულტაციები სხვადასხვა პოლიტიკურ ძალებთან, მათ შორის იყვნენ, რომელიც ოპოზიციას წარმოადგენდნენ იმ პერიოდში, ეს იყვნენ ახალი მემარჯვენეები და რესპუბლიკური პარტია და ჩვენ ამ პერიოდის, ზუსტად ამ პერიოდისათვის ჩვენ შევქმნით ეგრეთ წოდებული ალიანსი საქართველოსთვის. მაშინ რა თქმა უნდა ბატონი სოზარი დამეთახმებაში ჯერ კიდევ ბრძანდებოდა სახალხო დამცველი შემდეგ მოგვიანებით შემოვერთ ამ მოძრაობასაც ეს უკვე პროცესს ჩვენ უკვე ადგილობრივ არჩევნებთან მივალთ რა თქმა უნდა ამ პერიოდი უნდა გავიხსენოთ ბუნებრივია მაგრამ და ვიცით მაშინ იყო კიდევ ასევე მიმართულება რომელსაც ლევან გაჩეჩილაძე ხელმძღვანელობდა ბუნებრივია რომელსაც არ ქონდა ესე ვთქვათ პარტიული ფორმა მისი ძმა გიორგი გაჩეჩილაძე ასევე აქტიური ადამიანი პოლიტიკურად და სხვა პოლიტიკური ძალები რომელიც იყო ფორუმი თუ არ ვცდები მაშინ გუბასანიკიძე საშარტავა კახა იქ იყო ზვია ძიძიგური თავის ამ შემთხვევაში კონსერვატული პარტია ეს ოპოზიციური ძალები რომლებიც იყვნენ წარმოდგენილი იმ პერიოდში რომელიც გულწრფელად მინდა იმ პერიოდისთვის თქვით რომ გულწრფელად იბრძოდა სააკაშვილის რეჟიმის წინააღმდეგ და ამას მაშინ ჩვენ განსხვავებული მოსაზრება იყო ის რომ რა თქმა უნდა ჩვენ მიგვაჩნდა და დღესაც ესე ვთვლით რომ ხელისუფლება მიუხედავად იმისა როგორიც არ უნდა ყოფილიყო ყველაზე ძალადობრივი რომელიც ჩვენ შეიძლება გვახსოვდეს სააკაშვილის რეჟიმს გულისხმობ მაინც მიგვაჩნდა რომ აუცილებლად უნდა მოხდარიყო ხელისუფლების მშვიდობიანი არჩევნების შეცვლა რა თქმა უნდა ეს ბევრში სკეპტიციზმი იწვევდა თავისთავად იყო განსხვავებული მოსაზრებები როგორც ყოველთვის არის ქართულ პოლიტიკაში, მაგრამ ერთი მნიშვნელოვანი აზრი რომელიც იყო ჩვენთვისაც და ყველა ვთანხმდებოდით, რა თქმა უნდა, საპროტესტო აქციები, საპროტესტო მუხტი, მშვიდობიანი გამოსვლები და მე მინდა გავიხსენო ნებისმიერი აქცია, რომელსაც ატარებდა იმ პერიოდში ოპოზიცია ეს იყო დაწყებული ნოემბრამდე, მერეც იგივე აპრილის ეგრეთ წოდებული საკნების ქალაქი გეხსოვებათ აცეტი სამართალ დარღვევა არ განხორციელებულიყო. მე არ მახსოვს ყოველ შემთხვევაში, რომ ვინმეს კანონი დაერღვია. ეს იყო სრულიად მშვიდობიანი, იყო აბსოლუტურად თავისუფალი და იყო ორიენტირებული იმაზე, რომ მაქსიმალურად გვემხილებინა როგორც ქვეყნის შიგნით, ისევე ქვეყნის გარეთ ეს სიცხლიანი რეჟიმი, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა ერქვა. და ქვია დღესაც, რა თქმა უნდა, ამ პოლიტიკურ ძალას. სწორედ ეს ხავე ყვები ბუნებრივია თუ მე რაიმე შეკითხვები იქნება მზათაურფო დეტალებში შევიდეთ თავისთავად უბრალოდ ეს წინა პირობა და აქედან გამომდინარე უკვე როდესაც უკვე აპრილის თვეში მე მახსოვს კიდევაც 9 აპრილი სიმბოლურად იყო აღებული ის დღე როდესაც უკვე ჩვენ გადავწყვიტეთ ყველა მერთად თავისთავად აქ იყო აქ აღარ იყო ალასანიას გუნდი ან იგივე თავისუფალი დემოკრატია ალიანსი საქართველოსთვის გადაწყდა რომ ყველა ვიღებდით მონაწილეობა საპროტესტო აქციებში და რამდენიმე ლოკაცია შეირჩა ამისთვის ნუ პირველი რა თქმა უნდა ყოველ ტრადიციულად როგორც ხდება ეს იყო აქ რუსთაველის გამზერი პარლამენტის ასევე ტელევიზიის შენობასთან ჩვენ იქაც გადავკეტეთ გზები რა თქმა უნდა მშვიდობიანი გზით და უამრავი ადამიანი გამოვიდა აქციების დროს დედაქალაქში იყო დიდი პროტესტი და დაიდგა საკნები გახსოვთ თქვენ დაიდგა საკნები მთელი რუსთაველის მასშტაბით ყველგან იყო ძალიან ისეთი ენთუზიაზმი და ახსავსე პერიოდი რა თქმა უნდა პროტესტში მაცხოვრებელი ადამიანები ვისაც მიაჩნდა რომ ეს რეჟიმი და დასრულება ყველა გამოდიოდა და ხონდა ესეთი ფართომასშტაბიანი მოთხოვნები გამოსვლები და ასე შემდეგ და არ დამავიწყდეს რომ მაშინ ახო ეს ჩამოთვალე გვარები რომ მაინც არ გამოჩნდა რა თქმა უნდა სალომე ზურაბიშვილიც მაგ პერიოდში საკმაოდ აქტიური პოლიტიკური ფიგურა იყო სააკაშვილის წინააღმდეგ ბრძოლის ავანგარდში იდგა და რა თქმა უნდა ერთად ვიყავით ყველანი მოდით ესე ვთქვათ და ერთი პოლიტიკური ხედვა გაგვაჩნდა და ნუ ეს აქციები აბსოლუტურად მშვიდობიანად მიმდინარეობდა და უკვე და დაახლოებით 2 თვის მანძილზე როდესაც უკვე ეს აქციები მიდიოდა პარლამენტის შენობა პარალიზებული იყო, იმიტომ რომ აქ არანაირი ხდომები არ ტარდებოდა, იმიტომ რომ იყო აქციები, იყო მრავალი ადამიანისგან შედგებოდა, ნუ დღეს თუ პარალელს გავავლეთ, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად განსხვავებულია, მის თქმა მინდა რომ ხალხმრავალი აქციები გრძელდებოდა თვეების განმავლობაში. და თუ ზუსტად მახსოვს რომ გავიხსენოთ, ეს არის დაახლოებით 12 ივნისი
2009 წელი, როდესაც პარლამენტის ხდომა ჩაინიშნა, თუ არ ვცდები, და მაშინ უკვე დეპუტატების მოსვლა დაიწყო პარლამენტში და აი იმ პერიოდში, რა თქმა უნდა, ახალგაზრდულმა ფრთამ ჩვენი საერთო ოპოზიციური გაერთიანების შედ თუ ასე ვიტყვით, რომელსაც თქვენ ხალხმთია თქვენ დაასახელეთ, ჩემ შემდეგ იქნებიან ესეთი დაჩ საგურია, მერაბ ჭიქაშვილი, მიხეილ მესხი, გიორგი ჩითარიშვილი და სხვები, რევაზ სოხაძეც მათ შორის. ეწყობოდა ეგრეთ წოდებული სირცხვილის კორდონი, რაც მიღებულია, რაც დემოკრატიულ სახელმწიფოში აბსოლუტურად მიღებულია და ეს იყო ჩვეულებრივი ფორმა, როდესაც გარკვეულწილად ეს პროტესტი არსებობდა და თავისთავად. მაგრამ გარკვეული ინციდენტები, როდესაც მოხდა ეს ინციდენტი გარკვეულწილად მე როგორც ვიცი, მახსოვს თუ არ ვცდები ზუსტად, იმიტომ რომ რაღაც პარლამენტის თავმჯდომარეში დავით ბაქრაძე იყო და მის მანქანას რაღაც წინაღობა შეუქმნეს ახალგაზრდება და ამას მოყვა ძალიან სერიოზული აღშფოთება, რომ როგორ შეიძლება პარლამენტის თავმჯდომარე პარლამენტის წევრებს არ ატარებენ და ასე შემდეგ. მე აქ წამოვიღე ასევე მაშინდელი საელჩოების განცხადებები, უბრალოდ ეს ძალიან ნიშანდობლივი იმისათვის, რომ პარალელი გავავლოთ. რა განცხადებები გაკეთდა პერიოდის დროს ამერიკის საელჩოს მხრიდან, იგივე საფრანგეთის საელჩოს მხრიდან, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ვთქვათ, რომ ეს ბოლო დროინდელი აქციები, რომელიც ჩვენ ახლა ვიხილეთ, რაც ხდებოდა, როდესაც ფაქტიკულად დაანგრიეს დედაქალაქი და რაც ხდებოდა და რა ისროდნენ და რა ძალადობა იყო გამოყენებული ოპოზიციის მხრიდან, უბრალოდ ამის პარალელი უნდა გავავალოთ იმისათვის, რომ რა შეფასებას აძლევდნენ იმ პერიოდში საელჩოს წარმომადგენლები. მაგალითად, ამერიკის საელჩომ გააკეთა განცხადება და თქვა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები წუხსოვს საპროტესტო აქციის ზოგიერთი ლიდერმა ადამიანებს და მათ ქონებაზე მიტანილ იერის ხარი დაუჭირა. ხსენებულმა თავდასხმებმა ხელი შეუშალა ოფიციალური პირების საქმიანობას და გადაკვეთა ხაზი, რომელიც აზრის გამოხატვის, თავისუფლებას და კრიმინალურ ქმედებებს შორის არის გავლებული. ეს აკეთებს ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო განცხადებას. ასევე მავს ხელთ საქართველოს საფრანგეთის ელჩი, რომელიც გახლავთ ბატონო ერიკ ფურნიემ განაცხადა, რომ ხალხის მიერ არჩეული დეპუტატებს ქვები ესროლეს, დემოკრატიას შეურაცხყოფა მიაყენეს, ასევე შეურაცხყოფა მიაყენეს ჩეხეთის რესპუბლიკის ელჩს, რომელიც საქმის გასარკვევად ადგილზე მივიდა. ჩვენ მოუწოდეთ ყველა პოლიტიკურ პარტიას თავი შეიკავოს ძალადობის პროვოკაციისაგან. პოლიტიკურ პარტიას მოუწოდებდნენ, დიახ. ასევე უნდა ითქვას, რომ აი ესეთი განცხადებები მე ვფიქრობ იყო უკვე მწვანე შუქი სააკაშვილის რეჟიმისთვის და მისი ხელისუფლებისთვის. რომ მათ უკვე ემოქმედათ ძალადობრივად, იმიტომ რომ ესეთი განცხადებები სწორედ ამას გულისხმობდა. იმიტომ რომ მე რომ ახსოვს ზუსტად აი იმ პერიოდში იქ ვიყავით ახალგაზრდება, რომ გზები გადაკეტეს და ბუნებრივია, ეს იყო აბსოლუტურად მშვიდობიანი, რომ პროტესტს გამოხატავდით და ახლა პროტესტის ფორმა ყველა შემთხვევაში იყო თავისთავად მშვიდობიანი. დავით ბაქრაძეს მანქანას, მის მანქანას შეუქმნეს წინაღობაო ეს რო დააკონკრეტოთ, რას გულისხმობდა, წინ გადაუდგნენ და არ გაატარეს თუ მანქანას დაუშინეს. იცით რა, რაღაცა მე ეს ფაქტი პირადად არ დამინახავს ბუნებრივი, იმიტომ რომ მე ქვევით ვიყავი მაშინ რუსთაველზე და მე უბრალოდ რომ გავიგეთ რომ რაღაც ხმაურია, მე ამოვედით, მაგრამ მე როგორც მახსოვს რომ თვითონ დავით ბაქრაძეს უნდა გამოსულიყო პარლამენტის შენობიდან და ახალგაზრდებმა წინაღობა შეუქმნეს. ეხლა მე ქვის როლა და რაიმე ესეთი ფიზიკური შეურაცხყოფა რომ მიეყენებინათ, მეც ჩემი თვალით არ მინახია. ბუნებრივია მე ამას მე რაც დავინახე შემდეგ უკვე ჩიტაძის ეხლა სადაც უშიშროების სამსახური შენობა, მაშინ ეს შინაგანსაქმე და უშიშროება ერთად იყო. იქ იყვნენ უშიშროების თანამშრომლები და მაშინ სახელზეც ვიცან, ერთი იყო ახალაია და მეორე სანაძე, რომელსაც ჰქონდა ტირისტოპი და ესროდნენ პირდაპირ ახალგაზრდებს. იქიდან რომელი ახალაია? თუ არ ვწდები ის დათა ახალაია და ბატონი სანოძე. სახელი არ მახსოვს, კი ბატონო. კი,
ტირის თოფი ქონდათ? ტირის თოფი ეჭირა და მე სახეზე ვიცანი, იმიტომ რომ ზევი ქვევიდან უყურებდი და რას აკეთებთ? მე ვთქვი ეს რომ მოხდეს ვინმეს თვალში მოხდეს რაღაცა მე ვთქვი ერთობოდნენ ხო რაღაცა წებს ესროდნენ ახალგაზრდებს და აბსოლუტურად ეხლა ეს იყო ძალიან პროვოცირებული. ვინ იყო ამ დროს დათა ახალაია? ვერ გეტყვით თანამდებობა ალბათ იყო მაღალჩინოსანი უშიშროების მაღალჩინოსანი დიახ მე უბრალოდ ამას რომ ვამბობდი მე უკვე პარლამენტში 2000 ამას რატო ვამბობ იცით რომ 2012 წელს რომ გავიმარჯვეთ არჩევნებში მე ამდენიმე ჩემი განცხადება რომელიც ასევე თეატრში განაცხადე და მათი მამაც მოიხსენეთ სასამართლოში მიჩილა მამამისვამ რაღაცა ცილის სამებისთვის და სასამართლოშიც ვიყავი დაბარებული ამის გამო. ვით დამთავრდა ეს პროცესი? მგონი არ ვიცი მე აღარ მიმიქცევი ყურადღება მაგრამ არ დაუძახიათ ჩემთვის სასამართლოში. ხო ისე საერთოდ ბატონი როლანდი ძალიან გულჩვილი და მოწყობილი. ეს უბრალოდ რაც დავინახე იმას ყვები დიახ ესეთი ბაქლაძის მიმართ ძალადობა და რაიმე განხორციელება მე არ მახსოვს. დანარჩენი თუ ვინმე მეციცის ეს ალბათ იმათმა უნდა მოყნენ და ჩემი მიზანი იყო იმიტომ ამოვედით ზევით რომ ახალგაზრდები დაგვეშოშმინებინა და გვეთქვა რომ მაქსიმალურად მოქცეულიყვნენ მიუხედავად იმისა რომ მუხტი მაღალი იყო და ემოცია უნებრივად თანსდევდა ამ პროცესს ჩვენ გვინდოდა მაინც რომ მიგვეცა მათთვის სწორი მიმართულება და არ შესულიყვნენ გარკვეულ კონფლიქტში არც სამართალდამცავ ორგანოების წარმომადგენლებთან და არც დეპუტატებთან პოლიტიკოსებთან. რა თქმა უნდა ეს განიმუხტა. ამის შემდეგ უკვე რომ გავაგრძელოთ ხო შემდეგ რა ხდება? უკვე ბატონო დეპუტატები გარეთ იყვნენ? დეპუტატებთან კონტაქტში როგორ უნდა შესულიყო? არ იყვნენ გარეთ. უბრალოდ კონტაქტში როგორ უნდა შესულიყო? ხო, მაგას ვამბობ, ვერ შევიდოდნენ თქო, მაგრამ უბრალოდ განცდა ჰქონდათ, რომ იქნება ვიღაც გამოივლის, ან რაღაცა მოხდება მათთან კომუნიკაცია, მანქანით შეიძლება რომ ყოფილიყო, მანქანასთან რომ ქონოდათ კონტაქტი, მაგას გულისხმობ, ან ვიღაც გადმოსულიყო დეპუტატი ან რაღაცა. არა ფიზიკური შეხება. ხო, ფიზიკური შეხება, რომ მაინც ყოველ შემთხვევაში მე ვფიქრობდი, რომ ეს არ იყო საჭირო, მიუხედავად იმისა, რომ კიდევ ერთხელ დავაზუსტო ემოცია მაღალი იყო და ეს ამ შემთხვევაში დაპირისპირება საზოგადოება გახსოვთ ბარემ აქვე გახსოვთ რომელიმე მაგალითად დეპუტატთან ფიზიკური შეხება არა აუშვათ რა ყოფილიყო რა მოხდებოდა მაქსიმალურად ჩვენი განცდა იყო რომ მაქსიმალურად არანაირი ფიზიკური შეხება არ მოხდა არა ეს თქვენი გავიგე მაგრამ განზრახვა გავიგე მაგრამ დაუშვათ წარმოვიდგინოთ იმ პერიოდში მე მას განსა რომ არაფერი არ იქნება გარდა სიტყვიერი გარკვეული დაპირისპირება. ხო და აი დეპუტატისთვის რო ეგ ეკნათ. დიახ. ეხლა თქვენ აი აქ უკან არის თქვენი კადრი. ხო თქვენ ახართ უკან. დიახ მე. ხო ეგრეა. აი ექიმი რო საუბრობდა, ცვილისვლები რო დაგილეწეს. ეს რისთვის გაგიკეთეთ? დეპუტატს მიაყენეთ შეურაცხყოფა აი რისთვის გაგიმატეს აი ესე და აი წარმოგიდგენიათ რომ დეპუტატთან დაუშვათ რომ შეხება ყოფილიყო აი თქვენი წარმოდგენით როგორ დამთავრდებოდა ეს უბრალოდ ერთმანეთს შეურაცხყოფას მიაყენებდნენ და დაიშლებოდით და ამით გააგრძელებდით ცხოვრებას რა თქმა უნდა არა აი მან მივალთ მე უბრალოდ მინდა რომ ქრონოლოგიას მივყვე და თუ რაღაც იქნება დამატებითი შეკითხვები მზათავარ რომ უფრო დეტალებში ესე იგი ჩიტაძეზე განიმუხტა ერთადერთი რაც იყო რაც აი დასკვნა შეგვიძლია აქედან გამოვიტანოთ რომ ახალგაზრდებმა რომლებიც ებრძოდნენ სააკაშვილის რეჟიმს ერთადერთი რაც გააკეთეს იყო რომ პარლამენტის თავმჯდომარე მანქანით გამოდიოდა პარლამენტის შენობიდან და მას გზა გადაუღობეს. დიახ, ჩემი ინფორმაციით დიახ ეს იყო. და თქვენ ჩათვალეთ საჭიროთ რომ სულიყავის ცოტა უფრო მაღლა რუსთაველიდან ზევით და მიიღეთ განმუხტვაში მონაწილეობა როგორც პოლიტიკოსმა. ამის მერე რა ხდება? ამის შემდეგ რა თქმა უნდა ცოტა დებატაგება დასრულდა და მე ისევ დავბრუნდით რუსთაველის გამზირზე, მაგრამ უკვე ჩემი მე როგორც მახსოვს ალბათ შემდგომ ჩემი მეგობრები უფრო შეიძლება უფრო უკეთესად გაიხსენებენ ვიგებთ რომ ხდება ამ მივარდნები სახლებში ამ ახალგაზრდებთან და მათი დაკავების ცდილობები ვინც აქტიურად მონაწილეობდნენ ამ პროცესში თუ ზუსტად მახსოვს შეიძლება ვიჭერენ ესეთი დავით ფაცაციას ახლა აფხაზეთის მთავრობაში მოღვაწეობს დათო მას აკავებენ და კიდევ რამდენიმე ზუსტად არ მახსოვს
ზოგი აქტიურად მონაწილეობდა, ზოგი შეიძლება ნაკლებად, მაგრამ ყველა ახალგაზრდები შეიძლება ითქვას მაგ პერიოდში, ვინც აქტიურად იყო ჩართული ამ პროცესში, ერთად გეგმავდნენ, ერთად მოძრაობდნენ და ბუნებრივია მათ ჰქონდათ სრული კოორდინაცია და მათი ყველა ძირითადი აქცია და ძირითადი მიმართულებები თანხმდებოდა პარტიის ხელმძღვანელობასთან და ლიდერებთან. განსხვავებით, რომ აქ ზოგი პარტიული იყო, ზოგი გარკვეულ პარტიას წარმოადგენდნენ ახალგაზრდული ფრთების, ზოგი არაპარტიული, მაგრამ ესენი ერთად კოორდინაციაში ერთმანეთთან იყვნენ, რომ ყოფილიყო ერთი ხედვა, თქვათ, აქციების მართვის და თქვენ სწორედ აღნიშნეთ, რომ კრეატიული მიმართულებაც და გარკვეული რაღაც მუხტი შექმნა მათ ძალიან დიდი ღვაწლი მიუძღოდათ ამ საქმეში. უკვე გავიდა რამდენიმე დღე და ზუსტად 15 ივნისია, ხო რა გავიხსენოთ უკვე მივიდივარ 15 ივნისთან, დღის პირველი ნახევარია და არ ვიცი ზუსტად სადღაც ვიყავი უკვე, სადღაც მივდიოდი თუ აქცია ჩვენ როგორ იყო, აქცია იყო ხოლმე თელი დღე გამე კი ათევდა ხალხი ამ საკნებში და ყოველ სენატს იყო გამართული და უბრალოდ დღის მეორე ნახევარში ვიკრებებოდი და ბუნებრივი იყო გამოსვლელები და რაღაც შეფასებები პოლიტიკური მოვლენების და თავისთავად გარკვეული ეს მუხტის შექმნის აუცილებლობაზე საუბარი და გაგრძელება, რომ ეს მუდმივი ეს აქცია სანამდე არ დასრულდებოდა ეს რეჟიმი. მე მიკავშირდება როგორც მახსოვს დავით გამყრელიძე, მაშინ ახალი მემარჯვენეების პოლიტიკური ლიდერი იყო, თავმჯდომარე ამ პარტიის და მეუბნება რომ ჩვენმა ახალგაზრდებმა, რომელსაც ესე დაძდევენ და უნდა მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ მივიდეს ქალაქ თბილისის სამმართველოსა დიღომში და აბსოლუტურად მშვიდობიანი აქცია გამართონ და თქვა რომ ჩვენ აქა ვართ და არსად არ ვიმალებით და თუ რამე კანონი გვაქვს დარღვეული, აგერ კი ბატონო, მზათა ვართ დაგვითხეთ და ნებისმიერი სამართალდამცავ ორგანოებთან ურთიერთობის არანაირი პრობლემა არ გაგვაჩნია. ეს მომენტი ესე მახსოვს თავისთავად. და მან თქვა რომ მე იქ მივდივარ, ბუნებრივია რომ ახალგაზრდები მარტო არ იყვნენ და თუ შეძლებს შენც რომ იქნება შემოგვერთე რომ ერთად ხარი დაუჭიროთ ჩვენი გვერდზე დავდგეთ და რომ პროცესი უბრალოდ რომ რაღაცა არ მოხდეს. იქ და მეთქი რაზეა საუბარი, რა თქმა უნდა ყველანაირად ვეცდები რომ გამოვიდე ახლავე და რაღაც უცებ გადაცდა როგორც ჩანს ეს საკითხი და მეც მივედი იქ დამხვდნენ თორედ მახსოვს და დავით გამყრელიძე და ხალბატონი სალომე ზურაბიშვილი მაშინ იქ იყო ისიც მივიდა და მივიდით იქ თუ იცით რომ სამმართველოსთან არის ჭიშკარი ხო რაღაც ესეთი რკინის და იქ გვერდზე არის საშუალო ბიუროს შესასვლელი გვერდზე მარჯვენა მხარეს იქ იდგნენ ისინი და მეც მივედი მათ მივესალმე და იქ დავდექი და ახალგაზრდები გარკვეული შემადგენლობა რამდენიმე ადამიანი დგას და კითხულობს ამ პეტიციას. ეს არის ჭიშკრის მოპირდაპირე მხარეს. აბსოლუტურად ესეთი სრული მშვიდობიანი აქცია, არავინ არ აპირებს პოლიციის შენობაში შევარდნას და რაიმე ღონისძიების ჩატარებას. უფრო პერფორმანსის სახე ხონდა. აბსოლუტურად და პერფორმანსი. პეტიციაში რა ეწერა? პეტიციაში როგორც მახსოვს ეწერა რომ აი ჩვენ მზათა ვართ რომ ნებისმიერი და დავკითხეთ და თავისის ჰქონდა რომ აი ჩვენ სახელი და გვარები მოქალაქე და ესე და ესა რომ ვართ ამ პროტესტის მატარებლები და ბუნებრივი არსად არ ვიმალებით აი ეს ზუსტად მახსოვს ალბათ ჯობია მე ისინი ვიც იქნებიან ალბათ რომ დეტალები შესასვლელი გადაკეტილი არის არა არანაირი ბატონო სოზორ არანაირი გადაკეტვა აი ბუნებრივი ხა იქ გადაკეტვა მაშინ არც ვიყავით ისეთი დიდი რაოდენობის ეს არ იყო მიზანი რომ იქ მივსულიყავით და რამე გადაგვეკეტა და ან მოგვეთხოვა რომ ვიღაცა გამოეშვათ მარტო იმითო რომ უკანონოდ თვლით დაკავებულებს, მაგრამ ამ მიზნით არ მივსულვარ ჩვენ და ბუნებრივი იმათი მხარდაჭერას გვიდოდა გამოგვეხატა ვინც დაპატიმრებული ვიყავდათ, მაგრამ ასევე ახალგაზრდებს თავისი პოზიცია დაეფიქსირებით რომ ისინი ასად არ იმალებიან და მათთან მივარდნებს სახში რომ თავი დაენებებინათ პოლიციას და ჩუმად ჩასაფრებებს და ესეთი თქვათ არაკანონიერი გზებით დაპატიმრებებს. ბატონო თქვენ ქალბატონი სალომე და ბატონი გამყრელიძე თქვენ იქ როგორ თვლით თქვენ თავს იყავით როგორც აქციის ორგანიზატორი და მონაწილეები თუ როგორც პოლიტიკოსები რომლებიც იქ დადგნენ იმიტომ რომ ახალგაზრდული ფრთა ატარებს აქციას და რამე არ მოხდეს ზუსტად
ეს მეორე იყო თქვენი როლი, სამი. ჩემი აბსოლუტურად ეს იყო და ალბათ მათიც ეს იქნებოდა, იმიტომ რომ ბაგმიზნით მივედი. თქვენ არ იყავით ორგანიზატორი? არა, ორგანიზატორი არ ვიყავი, ესე რომ წინაც დღეს ჩვენ დავჯდარიყავი და გვეფიქრა ეს რაღაც მე როგორც მივხვდი, შეიძლება ისინი შეიძლება დათო გამყრელიძე უფრო იყო ამის ორგანიზატორი, ჩართული ამ პროცესში, მაგრამ არ არის გამორიცხული, შეიძლება უცებ სპონტანურად გადაწყდა. კიდევ ერთხელ როგორც მახსოვს, რომ ვინაიდან აი ახალგიგივე დაჩიც აგურიას და კიდევ რამდენიმეს უკვე მიშა მესსაც თუ არ ვთები მიუყვე სახლში მისვლები დაიწყო მათთან და მათი დაპატიმრება და აწიოკების ფაქტები და ესენი ამბობდნენ რომ ესე ვერ ვიქნებით, არ დავიმალებით და აგერ მოვედით პოლიციასთან და თუ რამე გინდათ აგერ დავკითხეთ და ასე შემდეგ და ასევე პოლიტიკური ხასიათის ღონისძიება იყო. ამის მერე რა ხდება? და ზუსტად აი რომ მივედით თუ არა და მე მივესალმე და დავდექი და მიდიოდა ეს პროცესი რომ ესე უკვე მე ცოტა დამაგვიანდა შეიძლება რამდენიმე წუთით, მაგრამ აქცია ახალი დაწყებული იყო. აქციასაც შეიძლება ვერ დავარქვათ იმ ფართობ გაგებით აქციის, ეს იყო რაღაც პეტიცია და რაღაც ფორმა, ეპატაჟი შეიძლება არ იყო, უბრალოდ იყო, რომ უნდა წაეკითხათ ესა და მე დავშლილიყავით ახლა იქ ვერაფერს ვერ ვიზამდით, ხო ხა პოლიციის შენობის აღებას არ ვაპირებდით, არც სალომე ზურაბიშვილი და დათო გამყრელიძე და მით უმეტეს მე და არც ის ახალგაზრდები. და მათი მშობლებიც იყვნენ იქ, როცა მე ვიხსენებდი ბუნებრივია ამ ფაქტს. და ზუსტად აი ეს რომ დგავართ ესე იგი აი ვერ წარმოგიდგენიათ ესე იგი ისეთი რაოდენობის ესე იგი პოლიციელებიც იყვნენ რა თქმა უნდა მაგრამ ძირითადი ნაწილი აბსოლუტურად აიდენტიფიცირებული არ იყო რომ პოლიცია უბრალოდ მიღები შეიარაღებული ხელკეტებით ადამიანები ესეთი ნავარჯიში ჩაცმულობა მაისურე ზაფხული იყო და ეხლა ზოგს ჰქონდა პოლიციის ისა თქვა ეწერა პოლიცია როგორც მახსოვს ბევრი იყვნენ არაპოლიციის ფორმებში შეიძლება ითქვას ეგრეთ წოდებული ზონდერ ბრიგადები იყვნენ მაშინ ძალიან მოდაში და ისინი მონაწილეობდნენ როგორც ჩანს და უბრალოდ ჩვენ ამის ინფორმაცია არ ქონდა რომ ამას ამზადებდნენ იმიტომ რომ ეხლა ხო ხვდებით ეს როგორი ტიპის ადგილას ვიმყოფებით რომ ამის შეიძლება ხუფია რა იქ შესასვლელს გამოსასვლელს ჩაკეტავ იმიტომ რომ ესენი იქ იყო ქალაქ სასამართლო ზევიდან მხარეს იქიდანაც ჩამოვიდნენ უამრავი რაოდენები და ქვევიდანაც ამოვიდნენ და ზევით სამივე მხრიდან შემოვარდნენ და ნუ პირდაპირ დაიწყეს ცემა. პირდაპირ არ ყოველგვარი გაფრთხილების გარეშე, რომ შეიძლება თქვათ, რომ თქვენ რაღაც უკანონობას ჩადიხართ, მაგალითად გზეთა კეტავთ სავალ ნაწილს გზისას, ხომ? ან რაღაც ან დაიშალეთ, ეხლა გადით აქედან და თქვათ მე დანარჩენს მე ვიმოკვდით. კეტავდით რომელიმე მისასვლელს. იცით რა ეს ქუჩაზე იყო, მაგრამ იქ მანქანა თუ გამოივლიდა, მე როგორც არანაირი პრობლემა არ ქონდა იმ მანქანის გავლის, ხვდებით? ჩვენ ტროტუარებზე ვიდექით და რამდენიმე ახალგაზრდა იდგა ზუსტად ჭისრის მოპირდაპირ ხარეს. ბანაზურა ჯამში რამდენი იყავით ახალგაზრდებიანად? აი უხეშად ალბათ 50 წელი მე არ მახსოვს ეს ზუსტი ციფრი. 100-ზე მეტია. ხო აი რაღაც ესე რა, არ ამგონია რომ იყოს დასვით კითხვა. სანამ ბატონ ზურაბი აი ამ ბოლოს აი ტრაგიკულ კაცთან დაკავშირებით ისაუბრებს. ერთი ესეთი საინტერესო რამ არის. ანუ მაშინ ახალგაზრდები როგორც თქვენს აღნიშნეს და მეც ნაწილობრივ მახსოვს, მიდიოდნენ პოლიციასთან და ამბობდნენ რომ მზად ვართ ჩვენს კანონის წინაშე ვაგოთ პასუხი, თუ კი რამე დავაშავეთ. ეს რატო იყო გამოწვეული? იმიტომ რომ ძალიან აი თქვენს აღნიშნეთ ახლა რომ ზონდერ ორგანიზებული ზონდერ ბრიგადები. ანუ მოქალაქეებს ერჩივნათ რომ საჯარო ასე ვთქვათ სამართლებრივ პროცესში შესულიყვნენ ვიდრე ზონდერების ასე ვთქვათ ანგარის წორების მსხვერპლი ყოფილიყვნენ მუდმივად. აი ეს არის ალბათ мотиваცია ახალგაზრდების აი ამ ნაბიჯისა და ეს მინდა რომ დავაზუსტოთ რა. ზუსტად და სწორი აქცენტია, იმიტომ რომ დაუცველი არავინ არ იყო იმ პროცესში. რა თქმა უნდა ჩვენ ვიცავდით თავს და აქ მე უნდა აღვნიშნოთ რომ ეხა დამეთანხმებით აქ ჩვენ ვიხედავთ ჩვენი უმრავლესობის მონაწილეა ჩვენ რომ დილით გავდიოდით სახლიდან და ვიღებდით ამ აქციებში მონაწილეობას სხვადასხვა ფორმით არ ვიყავით დარწმუნებული საღამოს დავბრუნდებოდით ჩვენ ოჯახებში
ან ცოცხლები, ან შეიძლება ძალიან დაზარალებულების, იმიტომ რომ უკვე ეს აქციების პერიოდი, რა თქმა უნდა, მაქსიმალურად ხდებოდა რუსთაველის ქვედა ქუჩებზე დახვედრები, უკვე ამ არაფორმალური დაჯგუფებების მხრიდან და ეს შეიძლება პოლიციელებიც იყვნენ, მაგრამ ამათ იდენტიფიცირება ამათი ვერ ხდებოდა, იმიტომ რომ იყვნენ ნიღბებში და არ ეცვათ პოლიციის უნიფორმა, ხომ? ამიტომ დაუცველობა იყო აშკარად და დახვედრები იყო და ადამიანების გატაცება და მერე სასტიკი გასწორება მათ ფიზიკური და სწორედ მართალბრძანეთ ბატონო ირაკლი რომ ეს იყო ალბათ მოტივი რომ აგერ ვართ ჩვენ ბუნებრივია ჩვენ თulit რომ არანაირი კანონდარღვევა არ ჩაგვიდენია ფართო გაგებით კანონის დარღვევა ბუნებრივია არის პროტესტი და პროტესტს გამოხატავ როგორც პარლამენტის თავმჯდომარე იქნება თუ ნებისმიერი სხვა პოლიტიკური ფიგურის მიმართ ხო თუ პარალელს გავაგებთ დღევანდელ დღესთან ნუ მით უმეტეს ახლა ამაზე საუბარი აბსოლუტურად ზედმეტია შეიძლება ესე ითქვას და რომ დაუბრუნდეთ უკვე ამ მოვლენას, ბუნებრივია ეს რომ გამოვარდნენ ეს უამრავი და უკვე აშკარად იგრძნობა რომ ესენი არ არიან მოსული, იმიტომ რომ ჩვენ რაღაც მშვიდობიანად დავშალონ, ხომ? და ეს არის სრული დარბევა, უნდა დაიწყოს, მე შევშფოთდი და ამდენიმე და მეთქი რა საკეთებთ ეს რა ხდება, რას ვაშავებთ და ნუ გამოვიდა უბრალოდ ერთი ხმაგი მომესმა რომ აი აბაშიძეა და ეს აუცილებლად უნდა გაუსწორდეთ ეს და მე უკვე მე გონებას ვკარგავ, იმიტომ რომ არა მარტო სახეში ზარეში ვიღებ ამ ძიმე დაზიანებებს ხელკეთით, არამედ ნუ სხვა სხეულის სხვა მიდამოებში გონებას ვკარგავ და უკვე როდესაც გონზე მოვდივარ ვარ მანქანაში თუ არ ვწდები და მივდივარ საავადმყოფოში და ნუ მე რაღაც პერიოდი ისევ ვკარგავ გონებას და მე ნუ ისევ უკვე აქ უკვე ეს ის მომენტია როდესაც უკვე საავადმყოფოში და უკვე საუბრობ მედიის არომადგენლებთან დიახ ბატონო ზურავ, რამდენი ადამიანი გირტყამდათ, ხომ არ გახსოვთ? დაახლოებით 3 ალბათ. სამივე ხელკედით. კი, რა თქმა უნდა. თქვენ ძირს დაეცით, როდესაც კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მივიღე ხა პირველი დარტყმაც ცხვირში მიიღეთ. კი, და კი არა, რამდენიმე ერთდროულად მივიღე, რამდენიმე დარტყმა, როგორც მასო სახის არეშის და სხვა წელის არეშის მივიღე, იმიტომ რომ დაბეჟილობები დაზიანებები ხო დავიცი რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს იყო ხელხედ შეიარაღებული ადამიანები ნიღბებით. Იმიტომ რომ მე პირდაპირ გეტყვით რომ მე ვერავის ვერ ამოვიცნობ იქიდან იდენტიფიკაციას ვერ მოვახდენ, იმიტომ რომ სახეზე არავინ არ მინახია და ვერ ვიცნობ მათ ბუნებრივია. მაგრამ ეს ვინც გირტყამდათ, მათ თქვეს რომ ეს აბაშიძეა და უნდა გავა. იქიდან ხმა მომესმა უკვე ვინც იყო ალბათ, იმიტომ რომ იმის უკან მე არსებობს გარკვეული ვიდეო კადრები, მე რომ ახსოვს მე 2013 წელს თუ არ ვთქვი პროკურატურამ დამკითხა. მიწვიეს და დამკითხეს იქ რაღაცა კადრებიც ამოიღეს და იქ თელი შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელობა იქ არის ახლა რა თქმა უნდა ესეთი დარბევა და ესეთი ანგარიშსწორება რა თქმა უნდა იმ პერიოდური ხელმძღვანელობის ხელმძღვანელობაში ვინ იგულისხმება მინისტრი მე რა თქმა უნდა იმ პერიოდის მინისტრი არ ჩანს მაგრამ მოადგილეები თუ არ ვწდები მე მგონი რამდენიმე ჩანს იქ ვერ დავასახელებ ზუსტად ვის იმიტომ რომ პროკურატურაში გაჩვენეს ეს კადრები კი დიახ იყო სადაც იყვნენ მოადგილეები კი როგორც იქ არიან და ნუ შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსნები იქ არიან ისინი, იმიტომ რომ იციან ჩვენ მივიდიოდნენ ახალგაზრდები, იქ მივიდნენ და ეს ალბათ ისევე იქვე დაიგეგმა ხა ჩემი ვარაუდი. კადრებში რო ნახეთ რა ადგილზე იყვნენ ესენი? უკან ჭისხლის უკვე შიგნით ეზოში. ისინი არიან იმის თვითონ სამართველოს შიგნით ეზოში. ანუ ზედა კადრი უნდა იყოს მაშინ, ხო? თავისთავად, ხო. წინ არიან. რო აღწერო საზოგადოებისთვის. ალბათ ზევიდან არის. ეს კადრები ძალიან ბევრჯერ არის ნანახი და საზოგადოებამ და პირდაპირ ლაივში გადაიცემოდა ეს ამბავი მაშინ. წინ არიან ნიღბიანები, თქვენ რასაც ყვებით, იმიტომ რომ თქვენ ამოცნობა ვერავის ვერ მოახერხეთ. რა თქმა უნდა ვერავი და შიგნით ვიც არის ვერ დავინახე. ხო, ამის უკან დგანან და თქვენ ნახეთ რომ ამ სპეცდანიშნულების რაზმის უკან დგანან პოლიციის მაღალჩინოსნები. აი ერთი მაინც რო დაგვისახელოთ, ვერც ერთი ვერ იცანით? მე როგორც მე იქ რო ვიყავ იქ არა იქ არ გეუნებთ მე კადრების თუ არ ვწდები მე მგონი მაშინ მოადგილე იყო ეხლა უკრაინაში მოღვაწე ეს არის მოღვაწეები რომლები იყვნენ ეგ არა ეხლა რომ მოღვაწეობს იქ ლორდ ხიფანიძე თუ არ ვწდები ის უნდა იყოს ერთ-ერთი იქ ლორდ ხიფანიძე დიახ
დიახ, ბატონო ზურა, თქვენ კონკრეტულად რომ გითხრათ რა ტიპის, იმიტომ ის ექიმის ინტერვიუ ნახეთ, მაგრამ ის შეიძლება დაჭრილიც არის და არასრულყოფილიც იყოს. რა ტიპის დაზიანებები მიიღეთ? ცხვირის ძვლების მოტეხილობა, კიდევ კბილები, რომელიც ჩაგიმტრიეს რეალურად, ასე უნდა ითქვას. დაბეჟილობები მრავლობითი. თავში გირტყეს, ხო? ტვინის შერყევა გქონდათ, იმიტომ რომ თვეზე მეტი ვიყავი, სამონტყოფოში რამდენიმე დღე დამტოვეს და მე ვიყავი უკვე სახლის რეჟიმში, ვერ ვდგებოდი პრაქტიკულად. დიდი ხანი დამჭირდა რეაბილიტაციას. და სამედიცინო ცნობაში თუ საბუთებში ასევე ჩაიწერა თუ რაღაცა გაალამაზეს? არა, ჩვენ მე ალტერნატიული ექსპერტიზა ჩავატარეთ მე თუ იმათმა ეხლა და მაქსიმალურად ეცადნენ რომ სუბუქი დაზიანებები ხო ახლა არც იმართლე გითხრა აღარც მიმიქცევია იმ პერიოდის რაიმე ყურადღება მაგას იმიტომ რომ აზრი არ ქონდა ხო თქვენ ჩაატარეთ ალტერნატიული ექსპერტიზა რომელიც პროკურატურაში საქმის მასალებშიც არის ალბათ არის იმიტომ რომ რამდენი წლის იყავით იმ დროს ბატონო ზურა 16 წლის წინ ნამდვილი ამბავია ხო გამოვხავარ 52 წლის მოკლედ ახალგაზრდა იყო კი რა თქმა უნდა ბევრად ჯანღონით სავსე თავის და კი მადლობა ეხლა აღარ ხართ ახალგაზრდა ნუ ეხლა საშუალო ასაკის მაშინ და ასაკს იცით რატომ გითხულობ რომ ახალგაზრდები ზოგიერთი დღევანდელი შეიძლება ფიქრობს ისე როგორც ჩვენ ფიქრობთ როცა მათ ასაკში ვიყავით რომ ჩვენზე უფროსი ადამიანები გვეგონა რომ არასდროს არ ყოფილან ახალგაზრდები ვერ წარმოგვედგინა რომ სხვაც იყო ახალგაზრდა. ნამდვილად. ამიტომ მნიშვნელოვანია რომ მათ იცოდნენ რომ სრულიად ახალგაზრდა ადამიანს რომელიც მასზე კიდევ უფრო ახალგაზრდებს როგორც პოლიტიკოსი და პასუხისმგებლიანი წაყვა აქციაზე. ამიტომ ვიკითხე რა იყო თქვენი როლი მეთქი. და რეალურად მივიღეთ ის სურათი, როდესაც სახე დაგილეწეს ხელკეტებით და ეს ალბათ იყო საჩვენებელიც, რომ ახალგაზრდებისთვის ალბათ ასეთი ვარაუდი შეგიძლია გამოვთქვათ, რომ ბევრი მოდის აქ და ყვება, რომ სასტიკად გამისწორდნენ, მაგრამ სახეზე არა. ეს იყო ერთ-ერთი მიმართულება. თქვენთან სხვა მიმართულება აირჩიეს. რატომ? რა ვარაუდი გაქვთ? საჩვენებელი ხომ არის? საჩვენებელი, დიახ. მე ვფიქრობ, რომ საჩვენებელი იმისათვის, რომ მაქსიმალურად დაჟა იქნება რა თქმა უნდა მე შემდგომი აქციები რომელიც ჩატარდა და მივიღეთ მონაწილეობა ბუნებრივია მე უკვე მქონდა განცდა რომ ხა მეორეჯერ აღარ მინდოდა ხა ამის განცდა ხა ადამიანები ვართ ხო ხა რაღაცა სპორტული ინტერესი ხო არა გაქვს ბუნებრივია ხა მიხვიდე და ვიღაცა ხა ხელკეტები შეარაღებულ ადამიანებთან მე თვითონ უნდა რაღაცა მე არა უამრავ ადამიანთან ერთად და მე შევსულიყავით ხო იგივე აი თქვენ აღნიშნეთ რომ იქ ომის ვეტერანები შეკრები, იქაც ვიყავი და იქ ეხლა რომ მივედი უკვე ისინი იქაც მახსოვს რომ შემახსენეს იგივე გინდა გამეორდეს, იმიტომ რომ უკვე ხო ხდებით ისეთი პროცესები მიდიოდა რომ უნებრივია დაუნდობლობა იყო უმაღლეს ხარისში აყვანილი. კი ბატონო, ბატონო ზურა, მე სულ ორი კითხვა მაქვს და შემდეგ წევრებს თხოვს სიტყვას. რამდენად სწორად მახსოვს რომ თქვენზე ამ თავდასხმის მერე საერთაშორისო პარტნიორებიდან და პირველ რიგში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოდან იყო გარკვეული ტიპის ზეწოლა ხელისუფლებაზე და სწორედ ამის შედეგად ჩამოყალიბდა ეგრეთ წოდებული task force რომელიც რაღაცა პერიოდი მე მგონი შინაგან საქმეთა სამინისტროში იყო და შემდეგ გიგა ბოკერიამ როგორც უშიშროების საბჭოს ხელმძღვანელმა გადაიბარა და ჩვენ ოპოზიციას მაშინდელს ყველას პარტიულს უპარტიოს ცოტა უფრო ემოციურს უფრო ნაკლებად ემოციურს ყველას გვითხრეს რომ თუ პოლიციელი რამეს დაგიშავებს აქ დარეკე და ეს task force ეგრეთ წოდებული ჯგუფი უწყებათა შორისი გიშველის. ამ უწყებათა შორის ჯგუფში იყო პროკურატურა, შინაგან საქმეთა სამინისტრო, პარტიიდანაც მათი პარტიიდან იყო ნაციონალური მოძრაობიდან წარმომადგენელი
და სამდივნოს ხელმძღვანელობდა ქალბატონი ბოლო დროს თამარ კინწურაშვილი. ეს ჯგუფი რომ არსებობდა, ეს დასკვნაში ჩასაწერი იქნება ჩვენი კომისიის დოკუმენტში საბოლოოში, მაგრამ კითხვა არის შემდეგი, სწორია თუ არა ის ინფორმაცია, თქვენ როგორ იცით, რომ სწორედ თქვენზე თავდასხმის 15 ივნისის მერე იყო მოთხოვნა ამერიკიდან, რომ ეს ჯგუფი გააკეთე. იცით რა? თუ გადაჭარბებული წარმოდგენა მაქვს. მე ასე პირდაპირ ვერ ვიტყოდი და ვერ დავაზუსტებ ამას თქვენთან და დაჟინებული ვერ ვიქნები, ვინაიდან არა გამოურიცხავ, რომ ეს ფაქტიც ყოფილიყო ერთ-ერთი იმისკენ, რომ იცით რა, როდესაც თუ გავიხსენებთ, იმიტომ რომ აი აქციები უკვე როცა მილევად რეჟიმში წავიდა, გადასცა უკვე ძალიან დიდი ხნის დროს, მაშინ აქ ძანდებოდა ლევან გაჩეჩილაძეს და ის იწყვებოდა ამ ფაქტს და მაშინ დაიგეგმა ვიცე-პრეზიდენტი იყო ჯო ბაიდენი და მისი ვიზიტი. და სწორედ მაგ პერიოდს დაემთხვა ის მოსაზრება, რომ იქნება რაღაცა და დავასრულოთ ეს აქციები, ჩამოდის ესეთი უმაღლესი თანამდებობის პირი ამერიკის შეერთებულ შტატებიდან, რომელიც უნდა პარლამენტშიც მისულიყო, გამოსულიყო სიტყვით და გარკვეულწილად იქნება რაღაცა უკვე ჩვენც გავიდეთ ბოლოსკენ ამ აქციებს. რა თქმა უნდა, აქ იყო განსხვავებული აზრები, იყო მოსაზრებები, რომელიც არ უნდა დაგვესრულებინა, ეს გაგვეგზელებინა, მაინც იყო გარკვეულწილად, რომ მოდით იქნება ახლა დავასრულოთ და რაღაცა ახალ რეჟიმში გადავიდეთ და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს ძალადობები, რომელსაც ქონდა ადგილი და მე ზუსტად მახსოვს, იმიტომ რომ მე მიუხედავად იმისა, რომ სულ არ მინდოდა ამ ურთიერთობებში ყოფნა, მეც რამდენჯერმე მომიწია ბოკერიასთან დარგვა და თუ არ ვწდები, უტიაშვილი იყო კიდევ იქ ესეთი. შოთა უტიაშვილი იყო ჯერ და შემდეგ თამარ კინწურაშვილი. ხო, შოთა უტიაშვილი მოგვიწია რამდენჯერ რეგიონებში რაღაც ძალადობის ფაქტები რო იყო პარტიის ჩვენ წევრებზე, ჩვენ ურეკავდით, რომ ეუნებოდი წინასწარ, მაგრამ ეს იყო ძალიან მოდით ეს ეფემერული, შეიძლება ესე თქვა ძალიან არაფრის მომცემი ყოველ შემთხვევაში არაეფექტური და ამას ვაწვდით რაღაც ინფორმაციას რა არის შედეგი ახლა იმიტომ რომ იმ რეჟიმის ბუნებრივი იმ რეჟიმის სტრუქტურა და ხასიათი და ბუნება აბსოლუტურად განსხვავებული იყო და ეს საკითხი ვერ მოვიდოდა ხო თახვედრაში რომ ეს მიზანი არ იყო ბუნებრივი ეს იყო თვალის ახვევა რომ ეთქვათ რომ იცი რა ჩვენ აი დემოკრატიული სახელმწიფო გვაქვს და ყველაფერს ვაკეთებთ რომ ოპოზიცია არსებობდეს და არ არის პრობლემა და სწორედ აქედან წამოვიდა ის რომ ჩვენ 2010 წელს მერე მივიღეთ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობა და მერის თვითდედაქალაქის მერის არჩევნებში ის იყო გარკვეულწილად შეიძლება ითქვას წინაპირობა რომ შექმნილიყო ეს ფონი და გავსულიყავით ამ პროცესში თქვენ რასაც ამბობთ შეიძლება ამის ფაქტები არსებობს, მაგრამ მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ არ ვარ დარწმუნებული, მაინც მარტო ჩემი ცემის ფაქტი იყო რაიმე ინდიკატორი, შეიძლება გარკვეულწილად ეს ზოგადად ეს პროცესი რაღაცა გადასულიყო ახალ რეჟიმზე, შეიძლება უფრო ეს იყო ჩემი მოსაზრებით წინაპირობა იმისათვის, რომ კი ბატონო. და მეორე შეკითხვა, ვინაიდან ბევრი რაღაცის მონაწილე, მათ შორის თავისუფალ დემოკრატებში ამ თქვენზე თავდასხმიდან 1 წლის თავზე უკვე მეც ვიყავი 2010 წლის მაისიდან. მაქვს ასეთი კითხვა. ჩვენს აი ამ კონკრეტულ პარტიაში თავისუფალ დემოკრატებში იყო ესეთი მიდგომა. ახლა შეიძლება დღეს ეს არავის აღარ ახსოვს კარგად, მაგრამ ოპოზიცია იყო მაშინ ჭრელი. ზოგი ემხრობოდა უფრო მეტ გამოსვლას ქუჩაში ზოგი ემხრობოდა მხოლოდ არჩევნებს და საოფისე მუშაობას ზოგი ამბობდა რომ ესენი უნდა დავასრულოთ რაც აერთიანებდა მაშინდელ ოპოზიციას იყო ის რომ არც ერთ აქციაზე მათ შორის რომელიც ამ შენობის წინ რუსთაველზე ჩატარებულა არ ყოფილა გეგმა რომ შევვარდეთ პარლამენტში და ესენი გამოვიყვანოთ ძალადობრივი მეთოდებით ეს არ ყოფილა მაგრამ გრადაციები იყო და საკმაოდ სერიოზულიც. ზოგი უფრო ემოციური, ზოგი უფრო რადიკალური, ზოგი ნაკლებად და ასე შემდეგ. ის კონკრეტული პარტია, რომელსაც თქვენ მთავარი სამმართველოს წინ 15 ივნისს წარმოადგენდით, ცალსახად დაუფარავად საჯაროდ ემხრობოდა იმას, რომ ამ კონკრეტულ პარტიას უნდა ეწარმოებინა ძირითადად საოფისე
ოპოზიციური მუშაობა, ასეთი იყო ირაკლი ალასანიას მიდგომა და აქციებში ან პროტესტში თუ მონაწილეობას მივიღებდით, ეს ყველა შემთხვევაში უნდა ყოფილიყო ძალიან ზედმეტადაც მშვიდობიანი, არ უნდა გვეყვირა, გზა არ უნდა გადაგვეკეტა და ასე შემდეგ. მე ჩემს მაგალითზე გეტყვით, რომ რამდენჯერმე მისგან ნებართვის მიღება, როგორც თავმჯდომარისგან, რომ რომელიღაც აქციაზე, მაგალითად, როდესაც ქალბატონი ეკა ბესელიას სრულიად ახალგაზრდა პატარა შვილი ციხეში ჩააგდო სააკაშვილმა, რომ აი ამ გამწარებულ დედას გვერდში დავდგომოდით, მე და ბატონ გიათ საგარეიშვილს გაგვიჭირდა ნებართვის მიღება, იმიტომ რომ ქუჩაში გასვლა არ იყო ამ პარტიის პოლიტიკა, ასე ვთქვათ და სხვა პარტიებთან ერთად თავისუფალი დემოკრატები მხარს უჭერდით იმას, რომ არჩევნების გზით დავამარცხოთ სააკაშვილი. აი ამ პირობებში როგორ აღმოჩნდით თქვენ 15 ივნისს მთავარ სამმართველოსთან და იყო თუ არა ეს რეალურად თქვენზე თავდასხმა სახელმწიფოს ძალადობრივი პასუხი იმ პარტიისათვის, რომელმაც გაბედა და ოფისიდან გამოვიდა, იმიტომ რომ მე ეს ეჭვი მიჩნდება. ამ კითხვას ქვეტექსტიც ბევრი აქვს, მაგრამ თქვენ მიმიღეთ, რასაც გეკითხებით. რა თქმა უნდა, ჩვენი მიზანი და სწორედ თქვენ თუ დააკვირდებით ამ მომენტს, რომ ჩვენ როდესაც შევქმნით პარტია, ჩვენი თავარი მოკავშირეები ასევე ამ პერიოდში გახდნენ ორი პოლიტიკური ძალა, ეს იყო ახალი მემარჯვენე და რესპუბლიკური პარტია, რომელსაც ასევე ეს მიმართულება ჰქონდათ, რომლებიც არ იყვნენ დიდად მოწადინებული და მომხრეები ამ ქუჩის აქციების და რაღაც გარკვეულწილად რადიკალიზაციის, მაგრამ მიუხედავად ამისა, მე უნდა ხაზი გაუსვა, რომ თუ ვინმე იყო რადიკალურად განწყობილი ქვეყანაში და იყო პოლიტიკური და არავის თავში აზრად არ მოსვლია არასდროს რომ სადმე შევარდნილიყო ან დაეწვა შენობა ან გაენადგურებინა რომელიმე სახელმწიფო დაწესებულება მათ შორის პარლამენტი ერთი ფოთოლიც არ ჩამოვარდნილა ჩვენი აქციების დროს და მეთანხმებით ხო ვინც ამის მონაწილეები ვართ რა თქმა უნდა ეს იყო განსხვავება უბრალოდ იყვნენ მომხრეები რომელსაც უნდათ უფრო მეტად ყოფილიყო ქუჩაში და ქუჩიდან უფრო რეალურს ხედავდა პოლიტიკურ პროცესს და ქუჩის არსებობა იყო ძალიან მნიშვნელოვანი შემადგენელი და მდგენელი ამ პროცესის ბუნებრივია, მაგრამ ჩვენ თავისთავად ქონდა განსხვავებული რაღაცები არ უნდა გამოგვერიცხა, არ უნდა ყოფილიყავით ბუნებრივია მარტო ქუჩაში. შეიძლება ეს ჩემი გულწრფელი მოსაზრება ყოველთვის ესეთი იყო და ალბათ არ დაგიმალავთ ერთ ეს ფაქტსაც, რომ იმ პერიოდში როდესაც ჩავერთეთ ჩვენ ამ აქციების პროცესში, ну მე გარკვეულწილად ჩემშიც ემოციებიც მაღალი იყო და მეც ბუნებრივია იმ საზოგადოების ხარდაჭერასაც ვზნობდი და იმ ადამიანებსაც უნდათ გარკვეულწილად რომ აი ახალი პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები მოგვიგეთ ეგრეთ წოდება ახალი სახეებიც აქტიურად ყოფილიყვნენ ჩართული ამ პროცესში, რასაც საპროტესტო მუხტი ერქვა, ხო? ბუნებრივად ჩემთვისაც ეს რაღაცა იმ პერიოდში ძალიან ბუნებრივად ხედავდი ჩემ თავს ამ ამპლუაში. შეიძლება ესე ითქვას, მაგრამ მე მის ნაწილი რა გარკვეულწილად ჩვენ ქონდა რომ არ ყოფილიყო მარტო ჩვენთვის მნიშვნელოვანი რომ მარტო ქუჩის აქციებში მიგვეღო მონაწილეობა და სხვა ყველაფერი გვერდზე გადაგვედო ეს თავისთავად არ იყო ამ პარტიის თავარი ხაზი და ბუნებრივია არჩევნების დისცვლილება იყო მნიშვნელოვანი და სწორედ ესეც მოხდა მე მადლობა უბრალოდ ქართული ოცნების და ბიძინა ივანიშვილის ხელმძღვანელობით. შედეგი ის დადგარაც გვიდოდა. იმის თქმა მინდა რომ თქვენი იქ ყოფნა კიდევ უფრო განსაკუთრებული იყო ახალგაზრდების გვერდით რომ პარტია არ უჭერდა ქუჩის პოლიტიკას მხარს და თქვენ ბატონი გიათ საგარეიშვილი, ბატონი ზაალ გოგსაძე, შემდეგ უკვე მეც და კიდევ რამდენიმე ვიყავით იმ აზრის რომ ერთიც საჭიროა და მეორეც, შეიძლება ესე ითქვას, რა თქმა უნდა, იყო. ამიტომ მადლობა რომ თქვენი იქიყავით და სხვა რომ ეს ასე მოხდა. დღეს როგორია თქვენი ჯანმრთელობის მდგომარეობა? მას მე მომიწია კიდევ ერთი ოპერაციის გადატანა, იმიტომ რომ მე ძალიან სახეზე მცხვირი ბუნებრივი, იმიტომ რომ ძალიან გამიჭირდა მე რაღაცა ბუნებრივი სულთქვა და ასე შემდეგ მე მომიწია ახსოვთ ჩვენი მისიით ყაზახეთში ყოფნა და იქ გარკვეულწილად კლიმატური პირობებმა საკმაოდ დიდი დისკომფორტი შემექრა და მომიწია ოპერაციის გაკეთება.
Anchene mavcis მადლობა ღმერთსაც უცხალი ვარ თქვენ წინაშე წავდექი და სათავარ კიდევ ვემსახურო ჩვენ სამშობლოს ეს ქუჩის აქციები ნამდვილად აღარ მიზიდავს და რამიდა იცით თქვა რომ დღეს რა უყურებ მართლა ამას გულწრფელად მინდა თქვა და იმ ახალგაზრდებს რომელსაც ხვდები და რომელსაც გარკვეულწილად შემიძლია რომ ესაუბრო სულ მინდა ხოლმე რომ აი პარალელი გავავლოთ რა თქმა უნდა მიუხედავად იმისა რომ გავიდა ამდენი წელიწადი და ახლა ვიღაცა ეს რაღაცის საუბარეს როდის ეს იყო ახლა სხვა რეალობა არანაირი ახალგაზრდა მაშინაც ახალგაზრდა და დასრული ადამიანი უბრალოდ არის განსხვავება რას იკადრებ და რა გინდა ჩვენ ძალიან გძულდა პირდაპირ გეტყვი და ყოველად მიუღებელი იყო სააკაშვილის რეჟიმი და ნაციონალური მოძრაობა მაგრამ ჩვენ არცერთ ჩვენთაგანს არ ქონდა სურვილი რომ ეს ხელისუფლება ნებისმიერი გზით რაღაცა ან დაგვებხო ან ჩამოგვეშალა სახელმწიფო მიუხედავად იმისა რომ რას იმსახურებდნენ და როგორი იყო მათი საქმე ეს კიდევ სხვა ხო რა თქმა უნდა ან წავსულიყავი და ეხლა მიუხედავად იმისა რომ ქალბატონი თეადავე თანხმება ჩვენ პარტიაში მაშინ დიპლომატები შეიძლება იყო კოხორტა იყო ხო ორიენტელი და უამრავი საშუალება ქონდა რომ წავსულიყავი და ქვეყნის რაღაცა იმიჯზე მაქსიმალურად ესე ჭყალებში გვეზრუნა ხო რასაც ეხლა აკეთებ წარმოუდგენელი იყო უბრალოდ ჩვენ ეს სახელმწიფოებრივად თუ მიუხედავად იმისა რომ ყოველად მიუღებელი იყო თუ სახელმწიფოებრივად უყურებდით ამ პროცესს განსხვავებით დღევანდელი დღისა უბრალოდ ხანდახან მინდა ხოლმე რომ ჩემი თავში ოპოზიციონერი დავინახო და გარკვეული პროცესი რაღაცა შევაფასო ობიექტურად რომ აი რა ხდება და ეს ძალიან მიჭის კი პრაქტიკულად წარმოუდგენელია რასაც ჩვენ უყურებთ დღემდე და რასაც უყურებდით ამ ბოლო წლების განმავლობაში კითხვები თუ არის ბატონი ილია მე ძალიან მოკლე კითხვა მაქვს თქვენ ახსენეთ და წაგვიკითხეთ ის განცხადებები რომელიც საელჩომ გააკეთა. ეს განცხადებები საელჩომ გააკეთა 15 ივნისამდე თუ ამ ფაქტის მერე? მანამდე გააკეთა და სწორედ იმიტომაც აღვნიშნებ თქვენ ალბათ თუ მიაქცევთ ყურადღებას რომ ეს მანამდე გაკეთებული განცხადებები უკვე მერე იყო მწვანე-შუქის ანთება ხელისუფლებისთვის საერთაშორისო თანამეგობრობა ხედავთ რასაბო თურმე კრიმინალები არიან ოპოზიცია ისინი არღვევენ კანონს, ზალადობენ ხელისუფლებაზე და ბუნებრივია ჩვენ უკვე ყველაფერი შეგვიძლია რომ გავაკეთოთ. ჩემი ინტერპრეტაცია ეს არის ზუსტად. გასაგები. აი და ესეთი განცხადებები რო არ ყოფილიყო გაუჭირდებოდა ჩემი აზრით. ქალბატონმა თეანამ ახსენა რომ აი ამ ფაქტის შემდეგ შეიქმნა ის ჯგუფი რომელთანაც უნდა დაგერეკათ თუ ქონდა ამ ჯგუფს რამე შედეგი ან რამე კონკრეტული ფაქტზე რეაგირება თუ იყო ინფორმაციის მიღება შეიძლება იყო მაგრამ რაიმე რეაგირება ეხლა ძალიან გამიჭირდება თქვა რომ იცით რაღაცა აგერ ვართ ხომ ყველანი და 2012 წლამდე ვთქვათ მე უკვე 8-9-11 წლები აქ არ ვიყავით რაიმე იგზნობოდა რომ მინიმალური შედეგი ალბათ შეიძლება ესე თქვას მაგალითად მაშინ ბატონი ზურა და მეთანხმება ალბათ ასე იყო რომ დააკავებდნენ ჩვენს თანამებრძოლს ან ლიდერს გადიოდა დრო და არავინ არ გეუბნებოდა სად არის ცოცხალი ამ მკვდარია მე პირადად მაქვს შოთა უტიაშვილისთვის დარეკილი რომ ჩვენი პარტიის წევრი ახალგაზრდა არის დაკავებული და ამდენი საათი გავიდა და დედამისმა არ იცის სად არის. და მე კეთილს ინებებდა ბატონი შოთა და მაცალე ეტყოდა და გეტყოდა რომელ განყოფილებაშია. ახლა მაშინ ეს უკვე დიდი შედეგი იყო იმ გაგებით რომ გავიგებდით რომ ადამიანი არის ცოცხალი. ანუ ეს ფაქტიც კი გასახარი იყო, იმიტომ რომ იმათ ხელში შეიძლება რამდენიმე წუთში ვიღაცა მოეკლათ ხო დაკავებული მათ ხელთ არსებული პირი. მაგრამ თუ ობიექტურად რაღაცა დიდ შედეგზე უნდა ვისაუბროთ, რა თქმა უნდა, ამ ჯგუფს ასეთი რაღაც დიდი შედეგი არ ქონდა იმასთან შედარებით, როგორც დაანონსდა. ეს იყო მაშინდელი ხელისუფლების მიერ გაყიდული როგორც ოპოზიციასთან სასაუბროდ და დიალოგისთვის შექმნილი პლატფორმა. რა თქმა უნდა, ეს ამ ფუნქციას ვერ ასრულებდა. ალბათ რომელიმე თავრობის წარმოუდგენ რამე სამყარო. ესეთი რამე არც ყოფილა ალბათ განხილული. არა ეს რომ იმეს დაეყენებინა რომ ამ საქციელის გამო დასანქციდეს ესა თუ ის
არა, რა თქმა უნდა, ისინი ვინც მათ მხარს უჭერდნენ ხელისუფლებაში ყოფნის დროს ჩვენს წინააღმდეგ, ანუ პოლიტიკური ოპოზიციის წინააღმდეგ, შემდეგ ისინი რომ გადავიდნენ პოლიტიკურ ოპოზიციაში, თან გაყვნენ მხარდამჭერები. ბატონ თენგის სურს დაზუსტება. ეს თემა რო გავაგზავნო და სრული სურათი ნათელი იყოს. შეიძლება იმ დროისათვის ძალიან ისეთი აქტიური პოლიტიკური მოღვაწე არ იყავით, ვთქვათ, რომ საზოგადოებას ზედმიწევნით ცოდნოდა თქვენი პოლიტიკური შეხედულებები და ასე შემდეგ. მაგრამ თქვენ საკმაოდ დიდხანს მოღვაწეობდით იუსტიციის საბჭოში, იუსტიციის სფეროში. საიდანაც თქვენ საკმაოდ კარგი კონტაქტები გქონდათ ჩვენი საელჩოს, ჩვენში აკრედიტებული საელჩოების წარმომადგენლებთან. პირველი პირების დონეზეც, ელჩების დონეზეც. ასე რომ მათ თქვენი არსებობის შესახებ იცოდნენ და თქვენი შესაძლებლობებიც იცოდნენ. პიროვნულადაც კი არ გაჩენიათ სურვილი რომ ამ ამბის შემდეგ თუნდაც ან შევხვდეთ და დავილაპარაკოთ რა მოხდა. ან თუ ელჩების დონეზე არა, საელჩოს თანამშრომლების დონეზე რომ ხომ არ შევხვდეთ და მოგვიღევი ერთი რატო მოხდა ესეთი მძიმე დაზიანება თქვენი. რამე ტიპის გასაგებია რომ განცხადება არ გააკეთეს. სანქციაზე არ ილაპარაკეს, მაგრამ პიროვნულად მაინც თუ მოვიდნენ ვინმე ის ადამიანები, ვისთანაც თქვენ ეს ურთიერთობები გქონდათ და გქონდათ, ამის მომსწრემეთ თუნდაც ვარ, რომ გაერკვიათ უბრალოდ თუ რატო ესე სასტიკად. რამე ნაბჯი გადმოდგა ვინმე. იცით რა არის, ძალიან მადლობთ ბატონ თენგის ამ შეკითხვისთვის და ჩვენი წარსულიც გაიხსენეთ და იმ წარსულში ერთად მოღვაწეობდით იუსტიციის სფეროში და უნებრივია სწორედ ეხლა რომ საუბრობთ იმ ადამიანებზე, ვინც იყვნენ შემოქმედები ამ დანაშაულ რეჟიმის, ჩვენც საკმაოდ ისეთი ურთიერთობა გქონდა, თორე ერთ გუნდს არასდროს არ წარმოვადგენდით, შეიძლება ესე ითქვას, უბრალოდ გქონდა საქმიანი ურთიერთობა და სასამართლო რეფორმის პროცესში ერთად მონაწილეობდით და ამან გარკვეულწილად შექმნა ჩვენი რაღაცა ურთიერთობები, ბუნებრივია და საერთაშორისო დონეზეც თავისთავად. უბრალოდ მე ამ შეკითხვაზე პასუხი არ ამაქვს, იმიტომ რომ კონკრეტულად ჩემთან არავის არ ქონია რაიმე კომუნიკაცია და არავის და უბრალოდ ერთი რაღაცა კი გავიგე, რომ საერთაშორისო დონეზე ესეთი რამე არასწორ დროს, არასწორ ადგილას მოხდაო. ითქვა გარკვეულ საერთო მაგწრებში კი ეს იყო, თორე ის რომ რაღაც სინანული ესეთი right time, right place ხო ესეთი არ იყო რა არასწორ ადგილას მოხდაო და შემთხვევის ამბავი უფრო არის. იმიტომ რომ მათ მიწოდებული ინფორმაციის საფუძველზე ალბათ ესეთი განცდა შეექმნა და ეხლა მე როგორ ვიყავი და რა გადავიდარე, რა თქმა უნდა ეს მათთვის არ იყო ალბათ უშუალოდ. ხო, right time, right place, იმიტომ ითქვა ჩემი აზრით, ეს ახლა გამახსენდა რომ ნამდვილად ითქვა. როდესაც იმიტომ რომ თავისუფალ დემოკრატებს ჰქონდათ თავისი ნიშა და იმ ნიშიდან არასწორ დროს არასწორ ადგილას გამოვიდოდა გია ცაგარეიშვილი თუ თეა წულუკიანი, მე აქეთ ვიყავით ჩვენ თვითონვე დამნაშავე რომ ნიშიდან გამოვედით. ბატონო სოზარ. მადლობა ბატონო ზურაბ რო აქ იყავით. უბრალოდ მე მინდა დავადასტურო, რომ ნამდვილად ეს იყო მშვიდობიანი, აბსოლუტურად მშვიდობიანი აქცია, იმიტომ რომ არ მხოლოდ იმიტომ რომ ეს კადრების ნაწილი შემორჩა, თუმცა დიდი ნაწილი კადრებისა გაანადგურა, მაშინ პოლიციამ ჩამოართვა ყველა ჟურნალისტს, გაანადგურეს, თვითონ აპარატურაც კი გააფუჭეს ნაწილობრივ და წაშალეს ყველა კადრი, არამედ იმიტომ, მაგრამ რაღაც ნაწილი მაინც შემორჩა. იქ იყვნენ ჩემი წარმომადგენლები, სახალხო დამცველის წარმომადგენლები, კონკრეტულად იქ იყო ვახუშტი მენაბდე. მე პირადად იმ დღეს ვიყავი შვედეთში იყო, მაშინ შვედეთის ომბუდსმენის 200 წლის თავი და მთელი მსოფლიოს ომბუდსმენები იქ ვიყავით და სასწრაფოდ შევწყვიტე ვიზიტი, ჩამოვედი ამ ამბის გამო იმდენად მძიმე ამბავი იყო, თუმცა ვახუშტი მენაბდეს ჰქონდა მაშინ ამ მიტინგებზე იმდენად ხშირი იყო ადამიანების მომიტინგეების ცემა, რომ სახალხო დამცველის წარმომადგენლები არ გამოდიოდნენ სპეციალური საიდენტიფიკაციო ნიშნების გარეშე, აი როგორც პრესის წარმომადგენლებს აქვთ თავისი კაფეოდ დასანახი საიდენტიფიკაციო რაღაც ხან დიდი ბეჯი უკეთიათ ხან რაღაც აცვიეთ, ესეთი სპეციალური ჩაცმულობით გამოდიოდნენ. ამის მიუხედავად უსასტიკესაც ცემეს სახალხო დამცველის წარმომადგენლებს, რომელიც ბუნებრივია იქ დამკვირვებელი იყო, რამდენიმე
ვახუშტი მენაბდე რამდენიმე კვირის განმავლობაში მას ჰქონდა წოლითი რეჟიმი, აი უბრალოდ დალეწილი იყო ამ სიტყვის პირდაპირი ნიშნულობით დასტურად იმისა, რომ მიზანი იყო არა თქვა რაღაცა კანონიერების დაცვა, არამედ მიზანი იყო დასჯა მომიტინგეების, რომ ვეღარასდროს ვეღარ გაებედა ეგეთ მსგავს მიტინგებში მონაწილეობა. ზუსტად, იმიტომ რომ მეც გავაგზავნე ბატონის ოზარის აზრს, რომ მაშინ სახალხო დამცველის აპარატი აბსოლუტურად სხვა ტიპის ორგანიზაცია გახდა და აქტიურად იყო ჩართული ამ პროცესებში. ეს არის შეიძლება ითქვას ბატონის ოზარის ძალიან დიდი დამსახურება და მე ასევე განცხადებები არის. მე ამოვიღე კიდევაც ხა თან არ ამოს სოზარ სუბარის განცხადებები, რაც მოუწოდებს იგივე საელჩოების წარმომადგენლებს, იგივე საერთაშორისო ორგანიზაციებს, რომ კაცრად შეაფასონ ეს მომხდარი მძიმე ფაქტი და რა თქმა უნდა ეგეც დარჩა ისე როგორც დარჩა ხო განცხადება. მაგრამ გიორგი ტუღუში ამ დროს ხომ როცა თქვენ თავს დადესხნეთ, ჯერ არა, ჯერ თქვენ იყავით. მე უკვე ჯერ და ამ რანგში აკეთებდა განცხადებას. კი, რა თქმა უნდა. და არა როგორც ოპოზიციონერი. ხო, არა, მაგის სამინდა ეს განცხადებები არსებობს იმ პერიოდში, როგორ მოქმედეს სახალხო დამცველი, რას მოუწოდეს საერთაშორისო, მაგრამ ნუ ახლა ყოველ შემთხვევაში იმის მერე ბატონ ზურაბ, ვერ დაგემშვიდობებით ისე რომ არ ვახსენოთ თავისუფალი დემოკრატების დამფუძნებელი ბატონი ლევან მიქელაძე. მას პატივი მივაგოთ და ჩვენს დასკვნაშიც მისი როლი უნდა აისახოს როგორც ერთ-ერთი ინიციატორი ამ ოპოზიციური მიმდინარეობის, რომელმაც შემდეგ პარტიის სახე მიიღო და მისი აბსოლუტურად ბურუსით მოცული გარდაცვალება პოლიტიკაში ჩართვიდან მალევე და მე რატომღაც წამს მიხედავთ იმისა, რომ თქვენგან განსხვავებით არ მხვდა წილად პატივი, რომ პარტიაში იმ დროს ყოფილიყავი, როცა ის იყო ლიდერი, წამს იმისა, რომ ის რომ ცოცხალი ყოფილიყო თავისუფალი დემოკრატების, როგორც პარტიის ბედი ცოტა სხვანაირად წარიმართებოდა და ეს პარტია დღეს პრაქტიკულად გარდაცვლილი არ იქნებოდა. ეს დასანანია, იმიტომ რომ იმ პარტიის შენებაში ძალიან ბევრი ძალისხმევა ჩადო ბევრმა ადამიანმა, მათ შორის თქვენ რისთვისაც დიდი მადლობა. ბატონ ლევანს მივაგებთ პატივს მისი სამაგალითო დიპლომატიური ღვაწლისთვის და პოლიტიკური საქმიანობისთვის, რაც მოასწრო. მე ჩემთვის მჯერა რომ ის თავიდან მოიშორეს, ან მინიმუმ ხელი შეუწყოს მის თავიდან მოშორებას, იმიტომ რომ ის ქმნიდა პრობლემებს სააკაშვილისთვის და სერიოზული საპირწონეც იყო რაღაცეებისთვის თავისი გამოცდილებით და პრინციპულობით და გონიერებით, რაც მას ახასიათებდა. დიდი მადლობა ბატონო ზურა მობრძანებისთვის, თქვენ თუ გსურთ რაიმეს თქმა ბრძანეთ და თქვენ დიდი თანამდებობა გაქვთ, გილოცავთ. ამას არ მომეცა აქამდე ამის თქმის საშუალება და წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა, რა თქმა უნდა, ლევან მიქელაძის როლი და მისი ღვაწლი დიპლომატიაში, ისევე ქართულ სახელმწიფო მშენებლობაში უბადლოა და ძალიან დიდია და საუკუნოდ იყოს ხსენება მისი. ასევე მე მინდა რომ თქვენ წარმატება უსურვო კომისიას, საკმაოდ ესე იგი ვაკვირდებით საზოგადოება, ხალხი და ბუნებრივია გულშემატკივროთ ამ პროცესს. უბრალოდ ერთ დასანანია რომ შეიძლება და ეს უფრო ადრეც ყოფილიყო. ნამდვილად დასანანია, ბატონო. ჯობს გვიან ვიდრე არასდროს, ხომ? ეს ქართული გამოთქმა და ასე რომ წარმატებები თქვენ, ხალბატონოთია კომისიის წევრებს და შემდგომ ბუნებრივია პარლამენტს, რომელმაც ამის შედეგები right time არ არის, მაგრამ right place მოგონი ამჯერად არის. კი ბატონო, ეს არის შემთხვევა. დიდი მადლობა. მოგაცდინეთ, ამხელა საქმე გაქვთ და ჩვენ ორშაბათით ჩვენთან მობრძანებით დაგაწყებინეთ. მადლობა რომ მობრძანდით. არ გაძანდებოდეთ, წარმატებები. ნახვამდის.